შემოგვიმშვიდობით, მოგესალმებით ყველას კიდევ ერთხელ უსმენთ რადიო არდაი და არდოშჭაშმა ერთად ქართულ ტალღას მოგიხსენება. დღეს არის პარასკევი და შესაბამისად ეთერშია გადაცემა რადიო დუეტი თაკოსთან ერთად და აქ ვიმსურს წარმოგიდგინოთ ჩვენი გადაცემის რიგით პირველი სტუმრები. ეს გახლავთ ელის ბენდი. აი ჩვენი გადაცემის მეშვეობით ჩვენ ამ ბენდს უკეთ გავიცნობთ. დარწმუნებული ვარ დღევანდელ დღეს და რა ვთქვა, დღეს ასევე რიგით პირველი სიმღერა ექსკლუზივის სახით დაპრემიერდება მათი შესრულებით. მოგესალმებით, საღამო მშვიდობის. გამარჯობა. ცოტა ახლოს ვისაუბროთ მიკროფონთან, თუ არ შევწუხდებით, ცოტა უმახიანად, მხიარულად. გამარჯობა. მადლობა მოწვევისთვის. თქვენც ასევე დიდი მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის და როგორც აღნიშნეთ, თუ არ ვწდები, პირველად ხართ ხო ჩვენთან სტუმრად, ანუ არდაი დარდოში. და ეს გახლავთ ბენდი ელის ბენდი. მოდით, რათა უკეთ გაგიცნოთ, თავად წარმოგვიდგინეთ, ესე იგი თქვენი ბენდის ისტორია და ის წევრები, რომლებიც ხარ დღეს წარმოდგენილი ჩვენს გადაცემაში. რათა უკეთ გაგიცნოთ ჩვენმა მსმენელმა. ესე იგი, ბენდი შედგება 4 წევრისგან: ირაკლი, ლიზა, ლუკა და ნიკუშა, ელისაბედი, ელისი და ნიკუშა. ბენდის ისტორია იწყება როგორ? და რატო ელის ბენდი? ელის ბენდი იყო ერთი საყვარელი გოგო, კარგი გოგო, რომელსაც ძალიან უნდოდა, არის რა თქმა უნდა, რომელსაც ძალიან უნდოდა ბენდი და ესე მოხდა, რომ ირაკლი გაიცნო წინა ბენდში და კასტინგის საშუალებით აღმოგაჩინეს მე და ლუკა და ნიკუშა. ესე შევიკარით. Да, რამდენი ხანი არა თქვენი ბენდი, ასე ვთქვათ, დაარსა? 1 წელი გავიდა. 1 წელია უკვე, ანუ წელი ახლა შეგისულდებათ, ესე იგი აღნიშნეთ. კი. კარგი, ესე იგი თქვენი ბენდი 1 წლისაა და 1 წლის თავზე შეიქმნა სიმღერა, რომლითაც დღეს გვესტუმრეთ, ხო, რომელიც დღეს დაპრემიერდება. კი ბატონო, პირველი საავტორო სიმღერა, რომელზეც ჩვენ აუცილებლად ვისაუბრეთ. მე როგორც ვიცი, დღეს ასევე გადაცემის ფარგლებში გვექნება ცოცხალი შესრულება. კი, აუცილებლად. დიახ, და თქვენს რეპერტუარსაც შეეხება. ბატონო? თქვენს რეპერტუარსაც შეეხება. ო ელისაბედ. რამდენად მრავალფეროვანია, საინტერესოა და ვინ მუშაობს აი თქვენს რეპერტუარზე, იმ სიმღერებზე, რომელსაც თქვენ სთავაზობთ თქვენს მსმენელს? ანუ ჯერჯერობით ქავერებს უკრავთ სხვადასხვა კლუბებში, მაგრამ რამდენად ხშირად? ანუ არის რაღაცა კონკრეტული ადგილები? სტაბილურად მხოლოდ ერთ კლუბში ვართ, 10-11-ში. და ისე ვენაცვლებით ხოლმე ხანსად. მუშაობ ჩვენს ანუ ალბომზე, ვამატებთ სიმღერებს, ერთი სიმღერა მალე იქნება უკვე მე. ანუ ალბომში ძირითადად ანუ ქავერები არ იქნება, საავტორო სიმღერები იქნება, ხო? და აი ძირითადად ვინ მუშაობს აი ამ სიმღერებზე, ვინ არის ავტორი ამ სიმღერებზე, ანუ თქვენ? დიახ. ჯგუფშივე, ბენჩივე იწერება, ესე იგი ეს სიმღერები, ხო? და არა ის რო თქვა ცნობად კომპოზიტორს მიმართოთ და ასე შემდეგ. მუშაობთ. თქვენი საკუთარი საავტორო სიმღერები გაგაჩინათ, ესე იგი. როგორც მივხვდი, რომ სტუდიასთან თანამშრომლობთ? დავით უგრახალიძის სტუდია, უნივერსალ ქვია ესეთი. მშვენიერი ხარესხით ვიწერს ბატონი დავითი. ძალიან კარგი. დღეს ბატონო, ცოტა ახლოს ვისაუბროთ მიკროფონთან. ჩვენი ხელმძღვანელი არის ტატა ავალიშვილი, მუსიკალური ხელმძღვანელი. მუსიკალური ხელმძღვანელი დაწოვრებელი. უგრახალიძე და პროდიუსერი არის ტატა ავალიშვილი. ესე იგი ბევრი ადამიანი ასე ვთქვათ ჩართულია თქვენს შემოქმედებაში. იდეა და საერთოდ ესე დაიწყო ყველაფერი. მგზავრების ყველაზე მაგარი ერთ-ერთი, ანუ ყველა ძალიან მაგრები არიან ბეჟო ამირანაშვილი. მოდის და გვთავაზობს სიმღერის იდეას. წამოვიდა ესე დასაწყისი, შემდეგ ერთობლივად ჩვენ და ახალი საწყე. კი, დავით უგრეხელიძემ ერთად აი დავამუშავეთ და შემდეგ დათომ ჩაგვიწერა ძალიან კარგად, ბევრ ამაში დაგვეხმარა და ტექსტის აუცილებლად, ტექსტის ავტორი გახლავთ ჩვენი პროდიუსერი ტატა ავალიშვილი, ადამიანი გული, სიყვარული და დღეს რატო არ არის თქვენთან ერთად მოხერხა ესე მიგვატო. მიგაძავეთ. ვერ მოხერხდათ, ორი სულ ჩვენთან, ეს სულ ერთად ვართ, სულ. კარგი, ხომ მაინდარ ძირითადად აი როცა პირველი სიმღერა პრემიერდება ხოლმე რადიოში, თან ახლავს ხოლმე ვიდეო რგოლიც, ანუ კლიპს გულისხმობ და თქვენ შემთხვევაში როგორ არის, ანუ არის გეგმებში, სამომავლო გეგმებში ისო გადაიღოთ. აღარ მოიცმინეთ და სიმღერა რო არ გამოგვეშვა, აი ესეთი ამბავი იყო და სულ ესე ვიზავთ, სულ აი სულ ახალ რაღაცებს. კარგი, სატელევიზიო პრემიერას ხომ არ გეგმავთ გარდა? სატელევიზიო პრემიერას ხო არ გეგმავთ გარდა იგივე რადიო პრემიერისა, რომ
ნოემბრის დღეშედგება ჩვენს ტალღაზე. არის დაგეგმილი. ზოგადად პრეზენტაცია თქვენი ჯგუფის, ასე ვთქვათ. დიახ, ანუ პრეზენტაციები ქონდა რამდენიმე ტელევიზიაში და ну ახლა იგივე სარეკლამო კლიპის და ანუ ტელევიზორში სატელევიზიო ისინი პრემიერები გვექნება კლიპის ოღონდ დანარჩენი ანუ სიგმოთ ამ სიმღერაზე აპირებთ კლიპის გადაღება ას დღეს რომ და პრემიერდება ამ სიმღერაზე ვაპირებთ სავარაუდოდ ახლა ჯერ მაგარი პროდიუსერი ყოლიათ თუ უფასოდ იღებენ ამ კლიპებს ყველა სიმღერაზე თუ კლიპს აპირებთ ბრავო ანუ ყველაზე კარგი ეგ არის და სავარაუდოდ ყველაზე კარგს ვაპირებთ. კარგი და გასვითი კონცერტები თუ ქონიათ, ან თუ გეკმავთ. კი, რა თქმა უნდა, საქართველოს გარეთ არა. ანუ იგეგმება ალბათ, ხო? ანუ მალე-მალე გავქრებით ცოტა ხნით და დავბრუნდებით ჩვენს მშობლიურ. ნუ, რა თქმა უნდა, ცოტა ხნით გაქრეთ, დიდი ხნით არა.